Formula 1-ის ლეგენდარულმა დიზაინერმა და ინჟინერმა ადრიან ნიუიმ, რომელიც ბევრის მიერ არის ჩათვლილი ისტორიაში საუკეთესო ავტოდიზაინერად, მიიღო გადაწყვეტილება, რომ 20 წლიანი თანამშრომლობის შემდეგ დატოვოს თავისი მშობლიური Red Bull Racing-ი, რომელიც ამჟამად არის მოქმედი ჩემპიონი, და გადაინაცვლოს ბრიტანულ Aston Martin Racing-ში. თავად ეს გადაწყვეტილება Formula 1-ში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა, რადგანაც ადრიან ნიუი დაახლოებით იმ რეპუტაციით სარგებლობს საავტომობილო ინდუსტრიაში, რა რეპუტაციითაც მოცარტი მუსიკაში. შესაბამისად, მის ამ გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი კრიტიკა კაც მოყვა, ძალიან ბევრი განხილვაც მოყვა და tech informში-ც ამ წუთას ამ თემაზე სწორედ ამის გამო საუბრობთ. 65 წლის არის ჩვენი ბატონი, რომელსაც ამჟამად ეკრანზე ვუყურებთ და მის კალამს აქვს მოგებული 200-მდე გრან-პრი და 25 ჩემპიონატი, რაც მას აქცევს ისტორიაში ყველაზე წარმატებულ ინჟინერად და დიზაინერად, რომელიც ფორმულა 1-ს ოდესმე ხოლია. ნახოთ, შეიძლება თუ არა ეს წარმატება მოუტანოს ბრიტანულ ავტომწარმოებელ Aston Martin-ს, რომელსაც შეუერთდება 2025 წლის მარტიდან, რაც ნიშნავს, რომ პირველი ბოლიდი ადრიან ნიუის ხელწერით Aston Martin-ის ლაინაპში გამოჩნდება 2026 წლის სეზონიდან, რაც ემთხვევა F1-ში ახალი რეგულაციების ამოქმედებას და ვიცით, რომ F1-ი ციკლური სპორტია, შესაბამისად ახალი ტიპის ბოლიდები ეყოლება ყველა ავტომწარმოებელს და ველოდებით ამას Ferrari, რომელშიც უკვე წარმოქმნილი იქნება ლეგენდარული Lewis Hamilton-ი, მათ ეყოლებათ ახალი ავტომობილი MG-საც ეყოლება ახალი ავტომობილი, Mercedes Aston Martin-იც დიდ ფსონს აკეთებს, ხატია, შეიძლება თქოს ყველაზე დიდ ფსონს, რადგან ყველაზე მნიშვნელოვანი პირი გამოიბირა ამისთვის. ნიუი მუშაობს Silverstone-ში, ლეგენდარულ ტრასასთან სიახლოვეს, სადაც არის დადებული ბინა Aston Martin-ისა, რომელიც არის ერთ-ერთი სიმბოლო ბრიტანული ავტოინჟინერიისა და მოკლედ ძალიან ბევრი ტექნოლოგიურად დახვეწილი დანადგარი აღჭურვილობა, მოწყობილობა ექნება მას, ფაქტობრივად ყველაფერი ექნება მას, რაც სჭირდება და ყველაფერი ეს გამპირობებული ამით, რომ ლოურენს სტროლი არის ასეთი კანადელი მილიარდერი, სწორედ მისი დაფინანსებით ხორციელდება ყოველივე ეს და სწორედ მის აფინანსებს პირდაპირ დაირიბათ უკვე ადრიან ნიუის და ის მოწადნებულია, რომ მოკლედ Aston Martin-ის მოუტანოს ჩემპიონობა ფორმულა 1-ში. ეს ცხადია ამისა კომერციული მიზნები, როგორც კომპანიის დამფუძნებლის, მაგრამ ამასთანავე მას აქვს თავისი პირადი მიზეზიც, რადგან მისი ვაჟი ლენს სტროლი არის F1-ის ერთ-ერთი პილოტი, რომელიც სწორედ Aston Martin-ის გუნდში ირიცხება და ცხადია მასაც უნდა რომ მისმა შულმა ისე იმოს ყველაზე პრესტიჟული ავტოსარბოლო ტიტულის გამარჯვება და თან მის გვერდით არის ფერნანდო ალონსო, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ყველა დროის ავტომრბოლელი F1-ში. შესაბამისად, რაღაცნაირად შეკრული არის დიწილად ეს წრე და უნდა უბრალოდ დავეუდოთ და ვნახოთ მართლა გამართლებს თუ არა ამ ხალაფსონი. როგორც ნიუი აცხადებს, მას ერთი სული აქვს Aston Martin-ში გადაინაცვლოს და ახალი ავტომობილის შექმნას, რათა დაამტკიცოს, რომ მას კიდევ შეუძლია საჩემპიონო ბოლიდები შექმნა. ხმადაბალი განაცხადი ნამდვილად არ არის, თუმცა ამის თქმის საშუალება და ასე ვთქვათ, უნარი ნიუის ნამდვილად აქვს, რადგანაც როდესაც 200-მდე მოიგებენ შენი ავტომობილები გრან-პრის, მაშინ რა თქმა უნდა ამის თქმა თამამად შეგიძლია. სხვადასწორის, Aston Martin-ისა და ნიუის თანამშრომლობა თავისი არსით პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ზოგადად Aston Martin-ისა და Red Bull შორის იყო თანამშრომლობა, მაშინ შექმნა ნიუიმ Aston Martin-ისათვის ორი ავტომობილი, ორი ჰიპერკარი, ეს არის Aston Martin Valkyrie, რომელიც გზებზე გადაადგილდება და არის უბრალოდ ფორმულა 1-ის ბოლიდი გზებისათვის და ასევე Aston Martin Valhalla. შესაბამისად, ბრიტანულ კომპანიაში ნიუის ხელწერას და ხასიათს და სიმკაცრეს ძალიან კარგად იცნობენ და შესაბამისი მოლოდინებიც უკვე აქვთ შექმნილი. ყველაფერთან ერთად ისიც უნდა ვთქვა, თუ რას მიიღებს ნიუი ამ გარიგებიდან, რადგანაც Aston-ი რას იღებს, ეს უკვე გასაგებია. ნიუიც მიიღებს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ ამბეს. ეს არის პირველ რიგში სტატუსი, ის იქნება ტექნიკური დირექტორი Aston Martin-ისა, რაზეც ალბათ არავის ორი აზრი არ უნდა ჰქონდეს, რომ ეს ასე იქნებოდა. ასევე ის მიიღებს Aston Martin-ის წილს. თავისი არსით რა პროცენტზეა საუბარი, ეს არ გაცხადებულა, ამის შესახებ ინფორმაცია საჯარო ჯერჯერობით არ არის, მაგრამ საჯარო არის ეს ინფორმაცია, რომ იგი ყოველწლიურად ანაზღაურების სახით მიიღებს ფიქსირებულად დაახლოებით $40 მილიონს. რაც არც დიზაინერს და ინჟინერს არასოდეს არ მეუღია საავტომობილო ინდუსტრიაში და ამ ანაზღაურებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნიუი უკვე ასწრებს პილოტების აბსოლუტურ უმეტესობას, რაც მიუთითებს იმაზე, თუ რა სტატუსსა და გავლენას ფლობს იგი ფორმულა 1-ის ინდუსტრიაში. კი, და აქვე ვთქვათ მიზეზები წასვლისა Red Bull-დან, რადგან Red Bull-ში მან დაამტკიცა, ვინც არის და რეალურად შეიქმნა როგორც ბრენდი ადრიან ნიუი სწორედ Red Bull-ში, მაგრამ გარკვეულწილად სწორედ ეს გახდა მიზეზი, რადგან მან დაამტკიცა ყველაფერი, არაფერი დამტკიცება აღარ იყო საჭირო. Red Bull-ში შეიძლება ითქვას, ამ 20 წლიანი კარიერის განმავლობაში საკუთარი თავი ამოწურა და ამიტომაც გადავიდა ბრიტანულ გიგანტში, რათა კიდევ ერთხელ დაამტკიცოს უკვე იმ ასაკში, რა ასაკშიც ის არის და ეს არ არის მოიზამენიც პატარა ასაკი, რომ ჯერ კიდევ
შეუძლია შექმნა საუკეთესო ავტომობილები, რომელთაც შეუძლიათ ფორმულა 1-ის ყველა გრან პრი მოიგონ.